გამარჯობა მეგობრებო, მოგესალმებით, როგორც გინდათ, ისე მოგესალმებით. მე ვარ ლერიკ, ბდიოთი დღეს ჩვენ რომ გაგეკვირდებათ, ეგ ბომბარდირე კროკოდილ რატომ ყავს? ეს 500 000-იანი ნუბი ჩემს მეგობარში ირთება რებითისთვის. ანუ ხო შეიძლება დაიშოვეთ, გააკეთა რებითი, მაგრამ მაინც ვუშოვი რა ბომბარდილო კროკოდილოს და მეც უკვე მაქვს რებითისთვის შესაბამისი ფული. 250 მილიარდი სჭირდებოდა, 291 მაქვს. რა თქმა უნდა, ეხლა არ დავაციმინებ რა გავყიდოთ, დავარებიცებ, იმიტომ რომ დამეკარგება ჩემი ესპროსონა სინიორა და ლოს ბომბინიტოსი, რომელმაც ჩემმა მე გამომწერმა მაჩუკა. გამომწერი იყო თუ სხვა იყო? აა, სხვა იყო მეგობრებო, ვიღაცა, ინგლისელი იყო და რაღაცა ან იმ ორანგუტანი იმაში გავუცვალე 20 მილიონიანი ტრალალელო ტრალალა რომ არის, მაგაში გავუცვალე მეგობრებო. ლოს ბომბინიტოსი, რომელიც 1 500 თუ შემოხვალ, 5 მილიარდს დაგიკლოვებს. ყველაზე მეტი ფული მე დამეგროვა 6 მილიარდი. მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ ვიდეო, დაალაიქოთ, იმიტომ რომ ესეთი ცოტა ეხლა ცოტა ხასიათზე მოვედი, იმიტომ რომ მალე მიკროფონი ჩამომივა და მაინდა-მაინც ეხლა დაიწყებ ხმაურს და ლაპარაკს. მეგობრებო, თორნიკე მე მგონი გამოჩნდება ვიდეოში ჩემი კლასელი და უნდა გავეღადავო, რომ აგერ მოდი შეხედე, მეთქი ვისაც დაინახა ყვითელი ფერის ბრეინროტს, მეთქი ის აიღე და რა თქმა უნდა აიღებს ნუბინი პიცინინი. აბა ეხა ყვითელი ფერის იგერ ეხა მაღლა რომ ავიყვანო, რამდენი ყვითელი ფერის აგერ გოლდ ქოქო ფანტო ელეფანტო აგერ თავი ამას ყვითელი ხო აქვს? კაი ხო. აგერ ან პლუს 500 იქ აგერ ან რამდენი გოლდი იყავს ამას შეხედეთ. აუ ყველა გოლდი აგერ თავზეა წერია. მთელი ბაზა მისი რა თქმა უნდა ეხლა პირველ სართულზე. რა მოხდა? რაღაცა ხდება უეჭველი ერთ წუთს. რაღაცა სიგმა ლერუ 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 გამოვიდა ჩემი რა გამივიდა. ჩქარ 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 ჩემი პრო არა ეს სეკრეტი დავიტოვოთ მოდი. ვიყიდოთ და ერთი ხაზი შევავსოთ. ლერუ ლერუ ლერუ. სეკრეტებს უხდება რა ეს ლერუ ლერუ. ეს არის ჩემი დრაგონ ქამელონი. დრაგონ ქამელონი. აუ ის მე ყველაზე მაგარი მოყოლია ეს. ჩვენ ვთქვით ტრალალელო ტრალალა, მაგრამ აი ახლა გაჩვენებთ რომ ყოლია, აი აი ამაში გაჩვენებთ, სად გადავიდეთ სეკრეტებში, გადავიდეთ უფრო სწორად გრამატიკულად. აი მყოლია მეგობრებო, მაგრამ დაიმონდში იყო, აუ იმაში იყო, არა ეხლა არ აჩვენებს, იმაში მყავდა. იასამნის ფერები რომ არის მეგობრებო, მან მყავდა. მაგაზე ვიდეოს არის დადებული უეჭველი გადავდით ნახეთ, ძალიან მაგარი ვიდეოა. უეჭველი დალაიქეთ და მალე მიკროფონი ჩამომივა და ისეთი ბედნიერი ვარ, უბრალოდ ეხლა თავს ვიკავებ. როგორც ამიკოს ზარქოვას აქვს მიკროფონი მეგობრებო, ეგეთი ჩამომდის რა. ანუ არ ვიცი ანუ თემუდან შეგიძლიათ ეს გამოიცნოთ, ანუ შემიძლია ბავშვის ხმის დაყენება, კაცის ხმის, ქალის ხმის და თოჯინის ხმის, ბავშვის ხმის. შემდეგ რაღაცები გავახმოვანო მაგ მიკროფონით მე მგონი. თუ ეგ სხვა თემუდან იქ მე მგონი. კაროჩე რა. ერთი მეტი რამე არ ვიცი, მაგრამ ის ვიცი რომ მალე ჩამომივა მიკროფონი. ერთი წუთით სად არის? მე რატომ გავხარ? მეგობრებო, მე, რა თქმა უნდა, გეცოდინებათ რომ სკოლაში მეძახიან ლერინი პიცანინის, ამიტომ ერთი წუთით აქ დავდგეთ და ლერინი ფიცინინი დავსქრინავ და გავგზავნი ჩემ მეგობრებს ერთი წუთით. ოპა, ეგ არ თავში დავადგეთ ზუსტად. ლერინი ფიცინინი. აუ. ოპა. ლერინი ფიცინინი დავსქრინო. დავსქრინო, აუ. ვაუ! შამთოდორ მაინც მოდი ლერი სიკრეტს ლერი არ არა. ვიყიდოთ, ეს უფრო ჯობია. ჩემ სახელს არა, მაგრამ ესე პელადუს. რა ხდება? რატომ იშოვდება ეკრანი? შენ კი დამემტვრა, მაგრამ ოხ, ეს მოსაკალავი ბრ ბრ პატაბი. რაცა მჭირდებოდი, აგერ ზუსტად ბონიკ ამბობ და ბრ ბრ პატაბი. რა მჭირდებიდი?. მაშინ სადღა მოდი, მოდი, მოდი. რომ მჭირდება სათხრაში. აი შიმოს. არ გვჭირდება მეგობრებო, მაშინ არ გამოდის. ანუ როცა მჭირდებოდა რებირთისთვის და ვიყავ მეორე რებირთზე. და მეგობრებო, ანუ ახალი წელი მალე მოდის. ძალიან ცოტა დრო დარჩა თითქმის ახლა რა. ხო და ახალი წლის წინა, ანუ ახალი წლის დღეზე, მე ცოტა ერთი დღე თუ კან, ანუ ახალი წელი მე უნდა გავატანო ბაკურიაში და ცოტა ხანი ვიდეოები არ დაიდება, მაგრამ როცა ჩავალ, შეიძლება ვიდეოები იყოს ვლოგები, რამე რომე თემები, გოგოები, რამე რომე. აი ხო გოგოებზე ხა გავიხუმრე, მაგრამ გოგო ფანტო ელეფანტოზე ეს ძალიან მაგარი ბრეინი არის მეგობრებო. მოდი ერთი და ერთ გავყიდი, მეორეს ვიყიდი. ტექნოლოგია. არ იმედია ახლა ბრაკი არა და ვინმე არ მოდის. ეხლა მას გაგაგვინებთ, რა ქვია. Toiletto focaccino. გოგო ფანტო აუ ლირი ლილა ლილა. ანუ გოგო ფანტო ელეფანტოს მე ზოგადად აღარ ვყიდულობ, იმიტომ რომ რამდენი მიყავს რა ამბავია. მეგობრებო, უეჭველი დავეხმაროთ თურნიკეს. ანუ ეხლა გაგიჩნდებათ კითხ. Oh my gosh, კითხვა კი არა და ვიდეო უნდა დამესრულებინა ამ კითხვის შემდეგ. დავსფინოთ, აუ. დავსპინოთ. რამე ფული, არა. რა ცოტა და დავაგდებდი. ო 79 მილიონი ვიღაცას. 5%-იანიც კაი იქნებოდა, მაგრამ ფული აღარ მინდა რა, თითქმის ხო მაქვს ფული იმესაც კაც. ამა იანის ტიქი გამოვიდეს, აბა იანის. რაღაცა ის რომ არა. მიდი ახლა რამე გამაუშვი. ჯონი. ჯონი, მიდი ახლა რამე. საბრეინს შემოგვ რა ქვია? ო ჯონი ქვია, მიდი რა ჯონი. ჯონი, yes papa. მაგისთვის ვინ გავყიდო? აი, კაი, ამას გავყიდი და იანის იგანს. აუ, არა, არა, ეს ფიგი მყავს იანის, რა თქმა უნდა მეყოლება. 21 დღეში წაიშლება და რატომ ვაგროვებ, არ ვიცი. არ მყავს მეგობრებო. მიდი, სემი, ხო, სემი ქვია რა ჯონი. მიდი სემი. Yes, ეს კაია. Bambini crostini. ლერუ ლერუ მაგა გასწორებ და ეხ იანის რომ იყოს. ინ იანგ. ინგ იანის რომ იყოს, მართლა გასწორებ და ლერუ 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 ლერუ. მოდი სიკრეტ გავყიდოთ. მალე რო გაგყიდო, ბიჭო, მოდი მალე აქა. რამდენი სიხდით წამში ვნახოთ აბა. 9K. ეხლა პროსტა გავყიდოთ რა შემჭირდება ეხლა ეს ნუბობა. ლერუ ლერიჩკა ვიყიდო, ჩემი სახელია რა თქმა უნდა. ვა ბაბრიკა მოდი ჩვენი. გავყიდო ვინმე გავყიდო ეს გავყიდო ეს. აუ ეს მე მგონი შენ ჩემ მეხმარება არ ვიცი, მაგრამ ორანგუტანზე გაათრიოთ აქედან. მოდი აქ. Bandito Bobrito. მოდი მეგობრებო, შევადაროთ ბაბრიტო ბონდიტოს, ანუ რომელი უფრო ბევრს გადაიხდის. მოდი გავყიდოთ ეხლა ხუმრობის დრო არ არის, სიკრეტი გავყიდოთ და შევადაროთ. როგორ ჯობია და რითი ჯობია. Bandito მანამდე სხვა Bobrito. იანი გამოვიდა. აუ ტრები იანი გამოვიდა რა. აუ რამდენი ლერუ ლერუ გავყიდი ამის შემდეგ. ტრიპი ტროპი. ჰა. Trippi troppi. ესეც ვიყიდოთ. ეხლა გავაკეთოთ შედარება, ესე იგი წამში 315 წამში, ძალიან ჯობია ეს. კარგი, ეხლა გავყიდოთ. всё. აჰა. ვინმე გამოვიდა იანის? უა, Rainbow Pipi Kiwi. ეს აუს თუ Pipi Kiwi. აი, როგორ არ ყოლია. კაი, ვიდეოში რო რამე ის არ გამოჩნდა, ვიყიდი და გავყიდი მერე. Pipi Kiwi. მიდი, ნუ ბინი პიცი. ო, სიკრეტი რამდენია? მალე ეს არ მიჭირდება. მიდი ვინმე. აუ, ეს რა ლამაზია. მალე ერთი რამდენი ხანში დასრულდება ერთი? ოი, ბე, ერთი საათი ესე უნდა იყოს, არა მგონია. ერთი და თუ არ გამოვა ვიდეოს დავასრულებ, აბა. თუ გამოვა იანი ვიდეოს არ დავასრულებ. ბომბარდირი კროკოდილო არ მჭირდება. აუ, არ გამოვიდა. ვიდეოს ვასრულებთ მეგობრებო. დავაი, სამამდე ვიცვლის. 1 2 3. ვა, ეს მაგარი კაცი ძალიან მიყვარს. მოკლედ მეგობრებო, გადაწყდა რომ ვიდეო დავასრულოთ უნდა. მოკლედ მეგობრებო, ეს ვიდეო თუ მოგეწონათ, გელეჭით ლაიქი, დისლაიქებს, გამოიწერეთ არხი. ასევე გააქტიურეთ ზარის ღლონი, მე კიდე გიმშვიდობებით ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე და შემდეგი ვიდეო იქნება ისევ Steal a Brainrot-ზე. აბა ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე.